საქართველოს კორონავირუსის საწინააღმდეგო მედიკამენტის გამოყენება იწყება საქართველოში გარდა ამისა ბოლო პერიოდის COVID სტატისტიკას დამაიმედებელია, მაგრამ სპეციალისტები სიფრთხილისაკენ მაინც მოგვიწოდებენ. მიზეზი COVID-19-ის ახალი შტამია, სახელწოდებით დელტა მიკრონი. Bolo ertikuris COVID statistikis mihedvit gardatsul zamachvenebeli radikalurat shemtsirda iklo patsientebis raodenobamats. Am droistvis klinikebshi 800-amde COVID infitsirebuli patsientia motavsebuli. Es monatsemebi tskhatqobs rom epidvitareba dastabilurda da kveqanas shesadzloa pandemiis dasasrulisken midiodes. Epidemiuri surati umjobesteba, dghevandeli machvenebeli uke 600-se naklebia, shemtkhovebis raodenoba. Ეს ტენდენცია ომიკრონის შემთხვევაში სხვა ქვეყნებაც გაიარეს და ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ შემდეგი რამდენიმე კვირის განმავლობაში მსგავსი ტენდენცია შენარჩუნდება, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რისკები მთლიანად იხსნება. Specialistebi guaptkhilebe rom modunebis dro jer ar aris da rom soplios ramdenime kveqanashi hibriduli delta mikroni zalas akhla ikrebs shesabamisat kuav aktualuria mutsodeba preventsiul zomebze atsrasa da pirbadis tarebaze telri kveqnebshi ise ase vtkvat chqalebshi atsia kudi pandemia omikroni BA2-is kharjze ziritadat Europis, Bevr kveqanashi, Amerikis Shertebul Shtatebshi, dghevandeli New York Times-shi tu nakhavt, ik elodebian ro ikneba ikats zesva, magram sadats atsris machvenebeli maghalia, ik arimateps sigvdilianoba da arimateps hospitalizatsia. Pandemiis dasasrulis dasatsqisi kveqanashi antivirusuli preparatis shemotanamats unda daachkaros. Am etapze sakartvelom 10000 mokhalakistvis sakmalisi doza shemoitana, maragi etapobrivat sheivseba. Sakartvelo iqo pirveli regionshi da ert-ert'i pirveli soplioshi vits uakhertsa am medikamentis shemotana. Ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის ევროპის ქვეყნებში და ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს მედიკამენტი ჯერ არ არის ხელმისაწვდომი, მისცემენ ამ მედიკამენტს უფასოდ, სრულიად უფასოდ. ყველა იმ პაციენტს, ყველა პაციენტს არ ჭირდება, ვისაც მსუბუქი ფორმა აქვს, არ ჭირდება. ყველა იმ პაციენტს, ვისაც აქვს დამძიმების რისკი. Medicosebi Pfizer-ის წარმოების antivirusul preparatze დიდ იმედებს ამყარებენ. Paxlovid-ი მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში, მათ შორის ამერიკაში, წარმატებით გამოიყენება. Ჩვენ გავაკეთებთ პროფილაქტიკას მძიმე მიმდინარეობისა და დაავადების შესაბამისად ძალიან ბევრი სიცოცხლე გადარჩება ამ პრეპარატის გამოყენების შედეგად. არ მივიღებთ დამძიმებას პაციენტის Paxlovid-ი ან გარკვეულ სხვა პრევენციულ ღონისძიებებთან, სხვა მედიკამენტებთან ერთად, რომელიც ასე უკვე დიდი ხანია დანერგილია საქართველოში, ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება პანდემიის დამარცხების თვალსაზრისით. Paxlovid-ის მიღება რეკომენდებულია ვირუსული ინფექციის დადასტურებიდან პირველი 5 დღის განმავლობაში. წინასწარ კვლევებში ვკითხულობთ, რომ პრეპარატი პაციენტს 90%-ამდე იცავს გართულებებისგან და შესაბამისად ამცირებს გარდაცვალების რისკს.